მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ზიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია ფსიქოლოგი ნონა ხიდეშელი. როგორ ახარ, ნონა? რაუთი ნორმალურად, სტაბილურად. აჰა. წინა სტუმრის კითხვას დაგისვამ, დათო პაქსაშვილის. საქართველოს ხვალ აღარ იყოს დამოუკიდებელიო, შენთვის პირადად რა შეიცვლებაო? რა საინტერესო შეკითხვაა. დამოუკიდებელი აღარ იყოს, ანუ ანექსირებული იყოს ვიღაცის ხრები. არ ვიცი, ესეთი კითხვაა. ალბათ ძირეული რაღაც რყევები იქნება აუცილებლად გონებაში. მიუხედავად იმისა, რომ აი მე ჩემი პროფესიული თუ ინდივიდუალური ხედვიდან გამომდინარე, საერთოდ ეთნიკურობის განცდა არ გამაჩნია, მაინც ვფიქრობ, რომ რაღაც სერიოზული რყევები იქნება. მე არ ვისურვებდი, რომ საქართველოს არ იყოს დამოუკიდებელი. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანას უჭირს განვითარება. ესეც დამოუკიდებელი და თავისუფალია საქართველოს? იცით რა არის, აი დამოუკიდებლობაზე თავისუფლება ზოგადად ქმნის საზოგადოებრივი ცნობიერება და ძალიან შორს ვართ ამ ყველაფრისგან, მაგრამ ვცდილობთ. აჰა. აი ამ შემთხვევაში რას ნიშნავს თავისუფლება, როცა ქვეყნებზე ვლაპარაკობთ? რას ნიშნავს თავისუფალი ქვეყანა? რა უნდა გააკეთოს, ან რა არ უნდა გააკეთოს? იცი როგორ არის, მე მგონია, რომ როგორც ინდივიდის თავისუფლება, ეს არის აბსოლუტური პასუხისგებლობა აიღოს ინდივიდმა საკუთარ ცხოვრებაზე, აი აბსოლუტური დილას შუა დღეს და საღამოს, აი რაც ქართველებს არ გამოგვდის ხოლმე, დილით გვინდა მარტო ეს. მე ვთვლი, რომ ერიც ამისთვის უნდა იყოს მზად, აბსოლუტური პასუხისგებლობა აიღოს საკუთარ ქმედებაზე, საკუთარ მართლობაზე, ღირებულებებზე და ზოგადად ხედვებზე და ეხა არიღებს? არა, საერთოდ ჩვენ ძალიან გვიჭირს პასუხისგებლობის აღება. იცით, 4 კაცი რო იღებს და 5%, ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს არის თითოეული მოქალაქის გადასაწყვეტი, იქნება თუ არა ის თავისუფალი. და როგორ უნდა მივიდეთ აქამდე, რომ მაგას მივხვდეთ და მე გავაკეთოთ? აზროვნებით, მხოლოდ და მხოლოდ თვით შემეცნებით და რაც აკლია ქართველს, პრაგმატული აზროვნებით. ჩვენი პრობლემა საერთოდ ეს იდეალისტობის ხანაში ჩარჩენა და რაღაცა და სულ წარსულში ყურება და ტრადიციებზე და იქ რაღაც რელიგია და ჩვენ გვაკლია რაციონალური პრაგმატული ხედვა. რატო ითვლება ეს პრაგმატულობა ჩვენთან სირცხვილად? აი მაგალითად ადამიანებს, რომელიც რაღაცას ყიდა, ეძახდნენ სპეკულანტს და ესეთი რაღაცეები, ანუ რაღაცას რო ითვლის ადამიანი და წინასწარ გეგმავს, ითვლება რატომღაც სიცხვილად. ეს სლენგს ვიხმარა, დაბოლილი ვართ იდეებით და მაგითო. ჩვენ ვართ აი ძალიან ესეთი იდეინიერი ვართ. რაღაცა იდეა გვაქვს ცხოვრებაზე, იდეა გვაქვს მორალზე, იდეა გვაქვს რელიგიურობაზე და მიყვებით ამ იდეებს და აი რეალობას ეს არის ხშირად აცილებული და საიდან ჩანს რომ აცილებულია? აი ვერ ცხოვრობ და ვერ ვითარდები. რეალობა ხო ძალიან მარტივია. ის უბრალოდ არის ის, რაც არის. იდეები გვაქვს. კი, ესეთი უტოპიური იდეები გვაქვს ძალიან ბევრი, კი. ჯერ ადამიანები უნდა გახდნენ თავისუფლები თუ ჯერ ქვეყანა უნდა გახდეს თავისუფალი? ეს გამოიწვევს. არა, რა თქმა უნდა, ყველაფერი ინდივიდუალური ცნობიერებიდან იწყება. აჰა. განსაკუთრებით რა არ მოგწონს დღევანდელ საზოგადოებაში საქართველოში? პირველ რიგში, რასაც ყოველფეხის ნაბიჯზე აწყდები, ეს არის უპასუხისგებლობა. აი ყველგან წვრილმანებშია, სულ ვამბობ, რა, ფსიქოლოგი ამაზე დგას აღმოსავლეთი, აი ესეთი გამოთქმა ეშმაკი წვრილმანებშია. წვრილმანებში ჩანს შენ რეალური სახე. თორე ეს შეიძლება, რომ რაღაცა მომენტმა ბრიყვიც კი რაღაც გმირად აქციოს, ხო? აი კონკრეტულად რა წვრილმანს? უპას აი როგორ ცხოვრობთ დილას სახლიდან, რომ გამოდიხარ, როგორ მოძრაობ, როგორ მიდიხარ სამსახურში, რამდენადგა გან და და პასუხისმგებლობა იმის სადმუშაობ, რა გაკისრია, რა მოვალეობა გაკისრია. ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს ასევე პირად ურთიერთობებში. ისეთ როგორი ერი ვართ, აი ქართველი რო გახდება 16-17 წლის, ანუ ცნობიერ ასაკში, უკვე თვლის, რომ მას ყველაფერი ეკუთვნის. აი ეს აცილებს ქართველს უკვე რეალურ ქმედებას და ეს ყველაფერში უკვე იგრძნობა და ვერც ერთ აი სამწუხარო რამეს ვიტყვი, მაგრამ არც ერთ მიმდინარეობაში თუ არც ერთ რაღაც სპორტი იქნება ხელოვნება, მეცნიერება, არაფერში ჩვენ დღეს წარმატებულები არ ვართ, მეტიც რაღაც ზღვარზეც კი არ ვართ. ეს არის ყველა იმ ადამიანის უპასუხისგებლო დამოკიდებულება აი თავისი საქმისადმი. ამას მოყვება სიზარმაცე, უნებისყოფობა, რაც ძალიან დამახასიათებელია ქართველისთვის. სწრაფად გინდა, სამთვეში გინდა, ექვსთვეში გინდა თუ არ მოდის და ყველაფერი კოლოსალური შრომით მიიღწევა მხოლოდ.
თეატრალური გაქვს ხო დამთავრებული? რა სწავლობდი იქ? მე ჯერ ხელოვნებათმცოდნეობას სწავლობდი, მე ერთი რეჟისორის ჯგუფში სწავლობდი, სამსახიობოს და ტობას მოკლეს ყველაფერს სწავლობდი რა, მაგრამ სახიობობა გინდოდა? კი, რამოდერმე ფილმშიც ვარ სხვა შორის გადაღებული სტუდენტურში. ოო. რატო წახვედი მე ფსიქოლოგიისკენ? არ წავედი, მე შემთხვევა ვარ, როცა წამიყვანე ცხოვრებამ. და სადღაც 21 წლის ასაკში აი სრულიად დავიკარგე რა. აბსოლუტურად სადღაც დავიკარგე. აი ეს ესეთი ფსიქოლოგიური მომენტია ადამიანში, მოდიხარ, რაღაც გინდა, გამოტენილია თავი რაღაც იდეებით. ყველაზე დიდი გაუცხოება მაინც თეატრალურ ინსტიტუტში აღმოვაჩინე პირველი, ანუ მივხვდი რომ ის რაც სულ მინდოდა არ ყოფილა ჩემი საქმე და დღეს მე სულ მაგას ვეუბნები ის სტუდენტებსაც ლექციებში რომ შეუძლებელია 18 წლის ასაკში შენ განსაზღვრო რა გინდა რისთვის ხარ მოწოდებული. აი ამ ძიება მიმიყვანა აქამდე და ყველაზე მეტად მე აღმოჩნდა რომ ეს იყო ჩემი საქმე, აქ აღმოჩნდი რეალიზებული, აქ გამომივიდა ყველაფერი კარგად. იქ საშინელი გაუცხოება. რომელი ფილოსოფოსი მოგწონს? ზოგადად. რამოდენიმეს ჩამოგითვლი, ვისგანაც მე ვისწავლე, ხო? Ну, ქართველი ფსიქოლოგებიდან ხა ყველა მეცი ჩემი დამოკიდებულება, რომ მამრდაშვილი მიმაჩნია უზარმაზარი მასშტაბების ადამიანად. მომავლის ფილოსოფოსი ვიტყოდი, კირკეგორი, ჩემ ვისგანაც მე ასევე ძალიან ბევრი რამე ვისწავლე. ნიჩე რომელიც ამოუწურავია, მაგრამ შენ თუ ხარ რეალურად რაღაც ამსხრევამ შენ იდეალებს გენიალურია და ნუ ეგზისტენციალებიდან ფრანგული ფრთამომწონს ძალიან და ვიტყოდი რომ კრიშნამურტი ეს არის ჩემი რა გურო. აჰა. უფრო აღმოსავლეთისკენ. კი, მე ძალსახად აღმოსავლეთისკენ. აი გამოთქმა რომელი გიყვარს? ცნობიერება განსაზღვროს ყოფიერებას. აჰა, აი როგორ გაშიფრავდი მაგ გამოთქმას? აი როგორ ვშიფრავ იცი ამას? აი ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე გეტყვი რა. როგორ მასშტაბებშიც მქონდა ცნობიერება, ზუსტად ესეთი მქონდა ცხოვრება რა. იყო ვიწრო ხაზებში ცნობიერება, ცხოვრებაც მქონდა ესეთი რაღაც ჩარჩოებში. გაიშალა ცნობიერება, ანუ ხაზები გაქრა, ეს იდენტობები და ვიგრძენი, რომ სუნთქვა დავიწყე თავისუფლად და ცხოვრება შეიცვალა. აჰა. დრამა სპეციალურად გააკეთე ამისთვის, რომ ეს სუნთქვა დაგეწყო თუ თავისით მოხდა? აიცი, აი რო გითხარი, დავიკარგე მე 21 წლის ასაკში, აი მაშინ ძალიან ბევრ ამას მივედმოვედი. აი გულწრფელად გეტყვი, არ დამიტოვებია სექტარ, რელიგია, ფილოსოფიური მიმდინარეობები. აი მე მივადექი აღმოსავლეთს და იქ გავჩერდი, იმიტომ რომ მივხვდი რომ რაღაც ძალიან გიგანტური იყო. აღმოსავლეთმა მიმიყვანა ფსიქოლოგიასთან, ზოგადად ეს რაღაც არქეტიპული სიზმრები მაწუხებდა ბავშვობიდან და ანუ იუნგის შემთხვევით არ გახდა ჩემი მასწავლებელი ფსიქოლოგიაში. პრაქტიკულად პასუხგაუცემელი კითხვა აღარ დამიტოვა აღმოსავლეთმა პლუს ფსიქოლოგია. აჰა. სახიობი რომელი მოგწონს? ქალებიდან მიმაჩნია რომ სოფი ლორენი არის ყველა დროის ყველაზე დიდი მსახიობი ქალი და მამაკაცებიდან რაღაც რამოდენიმე ალბათ. აჰა. და ქართველი მამაკაცი მსახიობებიდან ვინ მოგწონს? აი ეს ქართულ მსახიობებში აი გიგანტებად მივიჩნევ, აი ეროსი მანჯგალაძის, რამაჩხი კვაძეს, კახი კავსაძეს, აი მაგთაობის სერგო ზაქარიაძე. დღეს, არ ვიცი, დღეს მგონია ისეთივე გაჭედილები ვართ ხელოვნებაში, როგორც ყველა სხვა სპეციალობაში. მე რა მამარდაშვილის თავარი კვლევა რომელი იყო? აი ზოგადად ეს ლექციები პროსტის შესახებ წიგს გულისხმობ თუ იდეურად საით მიდიოდა? აი ზუსტად ეგ იყო მერაბი, აი მერაბი იყო ადამიანი უზარმაზარი გააზრებით, უზარმაზარი პასუხისმგებლობით. ადამიანი, აი იცით როგორი ხედვა ქონდა? მერაბი რო წავიკითხე, გვიან წავიკითხე მერაბი უკვე, ანუ აღმოსავლეთს ვიცნობდი, დასავლეთს. მერაბიში ვიპოვე კრიშნამურტიც, ნიჩეც, იუნგიც, ფროიდიც, ყველაფერი. ეს იყო საოცრად დაფიქრებული და ძალიან დიდი მასშტაბების ადამიანი. და აი მე ვიცი რომ დღეს ბევრს არ უყვარს მამრდაშვილი სამწუხაროდ, თვით ფილოსოფოსებშიც კი, მაგრამ აი 90-10 წლებში რასაც ამბობდა ეს ადამიანი, ყველაფერი აცხადდა, აი როგორც ერთ-ერთი დაწყებული იქიდან მას აბრალებენ ხშირად, რომ ეს დამოუკიდებლობა არ უნდადაო, მაგრამ ადამიანი ამბობდა ერთ რამეს, რომ სანამ იმისთვის მაინც გვინდა დამოუკიდებლობა, რომ გავაცნობიეროთ ქართველებმა რეალურად რანი ვართ. და აი რა აღმოჩნდა, იცი, მიუხედავად ჩვენი ამ 20 საუკუნოვანი ისტორიის და
ეს ვითომ საბჭოურ ხანაში კულტურა მეცნიერება ყვაოდაო ამბობენ, ხო? აი დავრჩით თუ არა საკუთარი თავის წინაშე 90-იანი წლებიდან, პრაქტიკულად ცხოვრება დაიწყეთ როგორც არქაულმა ადამიანებმა, ერთმანეთის დაპირისპირება, ომი, ეს იყო ნამდვილი ჯუნგლი. აი მაგან გამოჩინა რეალობა რა არის წეღანას თქვი რეალობა არის რეალობა ის კი არა მე რა მომწონს და თქვი რა მოგწონთ და ბებე ჩემი როგორ ფიქრობდა რეალობა არის ის რომ დარჩა თუ არა ქართველი ერი მარტო დაიწყეს ერთმანეთის ჭამა და დღემდე ძლივს რაღაცა სახელმწიფოს დაემსგავსა ბატონო რომელმა ქართველმა შეიტანა ყველაზე დიდი წვლილი ქვეყნის განვითარებაში ან რომელმა ქართველებმა პოლიტიკოსებმა სულ ერთია თანამედროვე საქართველოში თუნდაც. იცით, აი, ახლა დიდი სიმპათიებით არავარ მიშა სააკაშვილის მიმართ, მაგრამ არ დაინახო ის ფაქტი, რომ ამ ადამიანმა სახელმწიფოს ჩაუყარა საფუძველი. Ну, აი, უბრალოდ ძალიან ბრმა უნდა იყო, თუმცა ბევრი პრეტენზიები არსებობს ხო მიშასთან. აი, ვთვლი, რომ აი რაღაც 2003 წლის მერე რაღაცას დაემსგავსა ეს ქვეყანა. Ну, გასაკეთებელი ძალიან ბევრია. არ ვიცი სხვა პოლიტიკოსი ვინ თქვა რომ რაღაცა ისეთი, ну გამსახურდეს ეხა ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ადამიანს არ დააცადეს ელემენტარულად. აჰა. იბატონო. კარგი, მე შენს როგორი ადამიანია სექსუალური? ა ლამაზი, სექსუალური, ასევე სექსუალური ეს არის ტიპაჟი რა და აუცილებლად აზროვნებასთან თანხვედრა უნდა იყოს. აი, ჩემთვის აზროვნება არის ძალიან დიდი რაღაცა ეროტიკის მატარებელი. აჰა. ბატონო, ქართველები ზოგადად სექსუალური ხალხია? არა, საშინლად არა სექსუალური. რატო? კომპლექსების ბრალია. ძალიან სხვა ქვეყნებში არა აქვს კომპლექსები? არა, ესეთი კომპლექსები საერთოდ სხვა ქვეყნებში არა. მოდი ესე ვიტყვი, ქვეყნები, რომლებიც აპელირებენ ტრადიციებზე და რელიგიაზე, იქ სათავეშივე იკვლება ბუნებრიობა. სექსუალურობა ეს რეალურად ბუნებრიობა ადამიანის, ხო? ადამიანი ხო ძალით არაფერს არ იგონებს, ეს მისი ბუნებაა, ხო? სადღაც 13-14 წლიდან გამოდის, ხო? და აი დააკვირდი დასავლეთ ევროპული ქვეყნები, სადაც უფრო თავისუფალი აზროვნების მასშტაბები, ხო? გაცილებით სექსუალური გამოხატულება უფრო თავისუფალია და გაცილებით სექსუალურია ხალხიც. აჰა. საქართველოს სექს სიმბოლო ვინ არის? არ ვიცი. არ ვიცი, არ აღარს საქართველოს სექს სიმბოლო. არა? არა. აი კაცი რომ მოგწონს სადუყურე პირველი. ალბათ თვალებში და უსმენ პირველ რიგში. აჰა. და ქალს? კალსეც ალბათ თვალებში. თვალები ჩემთვის პირადად ძალიან ბევრს მეტყოლებს ადამიანზე. და თვალების მერე ვაკვირდები მოძრაობას, ანუ მეტყოლების დროს როგორ მოძრაობს რეალურად. აი, აქ ჩანს ყველაზე მეტად რამდენად რეალური ადამიანი და არ თამაშობს რაღაც პოზა არ უჭიროს. სულ წარსულით რატო ცხოვრობ და მომავლის იმენთან, ანუ აწყოზე რატო არ ვაკეთებთ აქცენტს? იცი, ზარმაცი და უპასუხისმგებლო ხალხი ვარ და გვეზარება. იცით რა ძნელია პასუხისმგებლობით ცხოვრება, აი მუდმივად ჩართული უნდა იყოს გონება და ჩვენ გვიყვარს დღესასწაულები, წამოწოლა, მაღალმაღალი სადღეგრძელოები, რაღაც იდეები, აი ქართული პოლიტიკური ток-შოუები, აი ამაზრზენი საყურებელია, ხო? აი ჯობია ბირჟაზე გახვიდეთ. აი ნუ ატრიალებენ რაღაც ისულელებს, ატრიალებენ, ატრიალებენ და ქვეყანას არაფერი არ ეტყობა. სულ რაღაცას ედრები, სულ ვიღაცას ედრები, აი ჩემი წინაპარი ესე ფიქრობდა. ჩვენ გვავიტყდება რომ 21 საუკუნე, მე-20 21 საუკუნე ეს არის აი რადიკალური ცვლილებების საუკუნე მთელ სამყაროში და თუ გინდა რომ იარსება როგორც ერმა, როგორც ნაციამ და როგორც ეთნოსმა და ბოლო-ბოლო როგორც სახელმწიფომ რეალობას თვალი უნდა გაუსწორო, მეტი გზა უბრალოდ არ არსებობს. ქართულ პოლიტიკოსებს როგორ შეაფასებდი? მოგწონს ვინმე დღეს? არა, მეცით რა არის, ესე ვიტყოდი, რომ ზოგადად არ მიყვარს ეს პოლიტიკური თემები, მაგრამ აი რესპუბლიკური პარტიის მხარდამჭერი ვარ. თუ წავალ არჩევნებზე, ალბათ რესპუბლიკური. ხო, დასავლური ორიენტაციის პარტიები უფრო მომწონს, მაგრამ ანუ იქაც ბევრი სიყალბეა. ძნელია, იცით, აქ იმდენად პრობლემაა ზოგადად ცნობიერების და აზროვნების, რომ ვერ მოსთხოვ პოლიტიკოსი იყოს ისეთი, როგორც შეიძლება იყოს ფრანგი პოლიტიკოსი, მაგრამ მაინც ყველაფერი შედარებითია.
ეს რატომ მომრავლდნენ ადამიანები და პოლიტიკოსები შესაბამისად, ვინც რუსეთზე აკეთებს აქცენტს და სტალინი უყვარს და ასე შემდეგ. აი კიდევ იგივეს ვიტყვი რა, უპასუხისგებლობა და სრული დაუპირისპირებლობა. ჯერ მოდი დავიწყოთ აქედან რა. სწორად ისტორია, საერთოდ უახლესი ისტორია, მე მგონი ჯერ არავის არ დაუწერია. გადაფასდა, შეფასდა ნორმალურად საბჭოური წყობა. აი ვინმემ გააკეთა ესეთი სერიოზული კვლევები დადო? Ну, არი რაღაც ფილმები, გუშინ უყურებდი შეხოდიშურის პირველ არხზე, აი მე მგონა გული გამიჩერდებოდა რა 30-იან წლებში უკრაინას რა დამარცხა სტალინმა. ანუ ეს ადამიანებს არ აინტერესებს რეალურად. მე ვთვლი, რომ აი სერიოზული მეცნიერთა ჯგუფი უნდა დაждდეს და სერიოზული საარქივო მასალა ზღვა. მეც მაქვს ეს მასალები ნანახი, რამდენიმე ისტორიკოსი მეგობარი მყავს და რომ მუშაობდნენ, დავინტერესდი უბრალოდ ზღვა მასალა მართლა, მათ მიერ ჩადენილი ესეთი საშინელი, რა ვიცი, გენოციდი და მე ვთვლი, რომ მაგას ქვია დანაშაული კაცობრიობის წინაშე, რაც კომუნისტებმა ჩაიდინეს. უბრალოდ ვთვლი, რომ სწორი შეფასება არ გაკეთებულა ჯერ ის ის მეორე ის რომ საბჭოეთი ასოცირდება რაღაც ძალიან ზარმაც ცხოვრებასთან, ყველა ადამიანი ვინც ასაკით დიდია და იმპერიაში ცხოვრობდა გიყვება რომ ის უბრალოდ არ შრომობდა, მაგრამ ქონდა ყველაფერი, ეს ფაქტორია და ჩვენ ძალიან ზარმაციერი ვართ. და მესამე ის არის რომ იცით როგორ არის თანამედროვე სამყაროში რომ დაიმკვიდრო რეალურად რაღაცას უნდა წარმოადგენდე, რეალურად ჩენი საქმის ძალიან სერიოზული პროფესიონალი უნდა იყო. ამას ჭირდება ისევ კოლოსალური შრომა. შრომა აქ არავის არ უყვარს. და ამიტომ ყოველთვის კარგია იქით, სადაც ჭაობი იყო. ჭაობისგან კარგია დაიძინებ. ეს რელიგიური აფეთქება რა მომგამოიწვია? ჩვენთან, ანუ ადრე ვიყავით ათეისტები, ეგეთ გარემოში ვიყავით და უცბად გავხდით აი რადიკალური. რა მოხდა? აი რა უაზროთაც ვიყავით ათეისტები, ისე უაზროთ ვართ ახლა რელიგიები. სად იგრძნობა რელიგიურობა? დავანებოთ რომელიმე რელიგიას თავი. რელიგიურობა არის რაღაცა მორალის ათნობა, სიყვარული გაგება. აი სად იგრძნობა? აი ესე ადამიანებს ერთმანეთის ძულდეთ, აგროს ძულდ, მე არ ვიცი, არ მიგულება სხვა ქვეყნები. აი სოციალურ ქსელებს ეთყობა ეს კარგი ბოლის გამოსაშვები საშუალება, აი ეს სოციალური ქსელი. თორე ალბათ სულ რევოლუციებს მოაწყობდა ეს ხალხი რა. ერთ-ერთ ლექციას უყური და იქ ამბობ, რომ რაც უფრო მოქცეული ადამიანი რელიგიურ დოგმებში, მით უფრო აგრესიულია. აქ ეს რის იგულება? იცით რა არის ნებისმიერი დოგმა, როგორი იდეალურიც არ უნდა ჩანდეს თავიდან, ძალიან ავიწროვებს აზროვნებას. აი ფსიქოლოგია რატომ მიყვარს, მე აი წეღან მკითხე რატო წახვედი. ფსიქოლოგია რაღაცა იდეებს კი არ გთავაზობს, მას საერთოდ არ აინტერესებს ესენი ბლა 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 თეორიები. ის უბრალოდ აკვირდება რეალობას და რეალობა იცით რა არის? ადამიანი ეს არის თავისუფალი ქმნილება, რომელსაც ჭირდება მუდმივად თავისი ამ შინაგანი ენერგიის ტრანსცენდირება, ანუ გარეთ გამოტანა, მოქმედება, ნუ ყოველს სხვადასხვა მასშტაბები აქვს, რა თქმა უნდა, და სხვადასხვა ნიჭი, ხო? აი ნებისმიერი დოგმა, ნებისმიერი იდეოლოგია, ნებისმიერი წესი ამას გიკეტავს და ადამიანს აი წარმოიდგინეთ, ეხა აქცევ გალიაში. ეს იგივეა, ხო, ხეცი რომ მოაქციო გალიაში, რომელიც ბდღნის უბრალოდ ყველაფერს. ეს არის ძალიან საშიში, ძალიან საშიში ადამიანის ნორმალური განვითარებისთვის. როდესაც რელიგიურ ადამიანებს ესაუბრები, მათ აქვთ ესეთი აგრესია, მაგრამ აი ცოტა დაფიქრებული ადამიანი ხვდება, რომ აი ქრისტიანობა, რაც არის გიყვარდეს მტერი შენი, პრინციპში მსოფლიოს ახლოს არც კი გაგარებია ჯერ რა. დანარჩენი ყველაფერი არის რაღაცა იდეოლოგიური მართვა, ნუ ადამიანების და ახლა გამოვიყენებ ვისი სახელი ჯობია. მოდი ქრისტესი ჯობია, იმიტომ რომ კაი ტიპი იყო, ნუ ბუდასი ისიც კაი ტიპი იყო და ასე შემდეგ. თორე საერთოდ რომელ რელიგიურობაზე ვსაუბრობთ? ჩვენ ვართ ჯერ დაახლოებით არქაულ დონეზე განვითარების. ჩვენ ერთმანეთს უბრალოდ ვჭამთ. შენ თუ გწამს ღმერთი? კი. ღმერთს თუ ყავს თავის ღმერთი, როგორ ფიქრობ? არა, იცი, მე ესეთი პიროვნული ღმერთი საერთოდ არ მჭირა. აი აბა რა არის შენი ღმერთი? აი ეხლა აგიხსნით რა, ერთ განწავი კითხეს თი რამე ჩინელ სტუდენტს ეკითხება თავისი ლექტორი ევროპაში, ნუ სადღაც რომ ბოლოს გამაგებინე ეს დაო რა არისო და გაიყვანა სტუდენტმა აივანზე და უთხრა რომ აი ხედავ ყველაფერს, ო ჩაის უნდა ღრმად, აი ეს არის დაო, აი ჩემთვის ეს არის ღმერთი, სიცოცხლის პროცესი. ჰმმ. ჰმმ. გიგატანო.
სატანა თუ არსებობს, ანუ ბოროტი ენერგია როგორ? არა, სატანა ეს არის ძალიან კარგი გამგონება ადამიანის. ფსიქოლოგიურად აგიხსნით უბრალოდ როგორ უყურებს ამას ფსიქოლოგია. იმის გამო, რომ ძალიან ბევრი რამ გაურკვეველია შენში და რაღაცა გმართავს ადამიანს, მართავს თავისი არაცნობიერი, იმიტომ რომ იქ ხელუხლებლად გადასროლილია ძალიან ბევრი რამ. და ამას ეძახი ადამიანი ბედის წერას, სატანას, ანუ შენს გაუცნობიერებელ მოტივებს, რაც შინაგანად გაქვს და მამრდაშვილის ფრაზას გეტყვით ამაზე, კარგად ციფრას, ეშმაკი გვათამაშებს სანამ ვერ ვაზროვნებთ. აი ეს არის ეშმაკი, მეტი არაფერი. აჰა. წინა ცხოვრებაში ვინ იყავი, როგორ ფიქრობ? არ ვიცი. აჰა. მომავალ ცხოვრებაში იქნებიო ემოციაო, რო გითხრან, რომელი ემოცია იქნება? ალბათ სიყვარული. აჰა. საერთოდ რომელი გზნობა მიგაჩნია ყველაზე ისეთ ძლიერ გზნობად? სიყვარული, მაგრამ გზნობათ არ მიმაჩნია სიყვარული, ვთვლი რაღაც მდგომარეობა აგონების. რაც მენატრება ცხოვრებაში, ეს არის სიყვარული. აი, რაც მაგლია, ეს ალბათ სიყვარული. აჰა. ნარკოტიკები თუ გასინჯო? არასოდეს. არ დაინტერესებული ხარ არასოდეს? ცხოვრებაში შემოუთავაზებიათ, მაგრამ არ ვიცი, ალბათ შიში. არ ვიცი, ალბათ შიშის გამო ვერ გავსინჯო, თორე ხა რაღაც როგითხრა რომ მურალი მაგ მაგაზე არის. აი, რაზე გავლენას ახდენს შენი აზრით აი ეს ფაშისტური ნარკოპოლიტიკა ადამიანებზე, რომელიც ჩვენთან ქვეყანაშია? ცო ყოველას იჭერენ ხან ტყუილად, ხან ისე, ხან ესე. ეს არის საშინელება, ეს არის ერის გენოციდი და განადგურება. შენ მას არ აძლევს საშუალება. საერთოდ აი ნარკოტიკისგან რატომ მიდის ადამიანი? ჩვეულებრივი გაუცხოება, დამძიმება, აი როგორც მე წავედი აღმოსავლური ფილოსოფიისგან, ან ფსიქოლოგიისგან, ისე მიდის ადამიანი ნარკოტიკისგან. ყოველას ერთი გაქანება ბოლოს და ბოლოს და მასშტაბი არ აქვს შინაგანი, ხო? ანუ რაღაცას გაურბის ადამიანი, რაღაც ქაოსი აქვს, რაღაცის დალაგება უნდა და ვაძლევთ კი საშუალებას, რომ ამაში გაერკვეს. აი ციხეში რო ჩასვავ ნარკოტიკისთვის ადამიანს, რა მერე, რა იცვლება? ანუ გამოდის, რომ შენ როგორც სახელმწიფოს, შენი მოქალაქე საერთოდ არ გაინტერესებს. აბსოლუტურად არ გაღელვებს და ეს კიდე დამახასიათებელია სწორედ არქაული საზოგადოებისთვის. ჩვენ ვართ ჯერჯერობით არქაული საზოგადოება. ქართველებს რატომ უყვართ მიტინგებზე და პანაშვიდებზე სიარული? პანაშვიდებზე? არ ვიცი, იცი, რაღაც მე მგონი გაუაზრებლად აკეთებენ. ძალიან ბევრი არარეალიზებული ადამიანი ვფიქრობ. აი, პრანჭებიან და ისე რომ დადიან პანაშვიდებზე. Ну, თავისთავის წარმოჩენა. საერთოდ ადამიანი თვით როგორი არსებაა, მას სულ საკუთარი თავის წარმოჩენა ჭირდება. მართლა ჭირდება, ამაში ცუდი კი არაფერია, რეალიზება ჭირდება. აი ამის დეფიციტია და ალბათ თავშეყრის ადგილებში კარგია რაღაც ისეთი გამოვლსლა, ეგოც კმაყოფილია. აჰა. იბატონო. აი, რას კითხავდი ადამიანს, რომელსაც ყველაფერზე აქვს პასუხი? ვინ ხარ მეთქი მკითხავთ? აი შენ ვინ ხარ, როგორ ფიქრობ? ანუ და რატომ ხარ? აი ჯერ კარგად ხან მგონია, რომ აი მივახსენე საკუთარ თავთან და ვიცი ვინ ვარ. ხან მგონია, რომ კიდე რაღაც გაურკვევლობები მაქვს. მე ვარ ადამიანი, აი ერთ რამეს ზუსტად ვიტყვი, მე ვარ ადამიანი იდენტობების გარეშე. აი ქალს და კაცს შორის რა განსხვავება? იცით, ფსიქოლოგიურად რო დააკვირდე, ქალი მაინც კლასიკური გაგებით ქალი თავისებურად სუსტი არსება და მოსწონს. მე არ ვარ ესეთი და მე არ ვთვლი რომ ეს კარგია. კლასიკური ქალები ძახ ვამბობ, მას მოსწონს ეს იყოს ვიღაცაზე დამოკიდებული, ვინმე მიზრუნოს მასზე და მამაკაცით ეს კლასიკური გაგებით რა თქმა უნდა იქ იმდენი სხვაობები ეს ვერც იტყვი, ეს არის უბრალოდ რაღაც წარმართველი, რომელსაც უნდა რომ თვითონ მართავდეს სიტუაციებს. აი ქართულ კაცებში რა შეცვლილი და ქართულ ქალებში? აი პირველ რიგში ქართულ კაცებსა და ქალებსაც აი ამ კომპლექსებისგან გამანთავისუფლებდი, რომ მეტად ლაღები და სექსუალურები იყვნენ და აუცილებლად დავაწყებინებდი მათ აზროვნებას. ოღონდ ისე როგორც თვითონ უნდათ, ისე კი არა, რელიგია რეონება, ან ფილოსოფია, ან ფსიქოლოგია, ყველა ერთნაირად შეიძლება იყოს ჩიხი გონებაში, რომელსაც მიყვები. აი უბრალოდ შეუცვლიდი აი ხაზებს, აი ამდენ ხაზებს, ამდენ ჩაკეტილობას, ამდენს რაღაცა თეორიებს და იდეებს ტვენი რო აქვს გამოდენილი და ვფიქრობ უფრო ბედნიერები ვიქნებოდით ამ ყველაფრის გარეშე. შენ გული უფრო მართალია თუ ტვინი?
არგონება თავის თავად. გული ჩემთვის ემოცია მეტი არაფერი და ეს მიმეჩნია ძალიან დაბალ მდგომარეობად. რომლით უფრო უყვარს ადამიანს? გულით თუ ტვინით? არა, სიყვარული მე ვთვლი, რომ სამსახად გონების მდგომარეობა, ცნობიერების მდგომარეობა და ჩვენ რასაც ვეძახით სიყვარულს გულით, ეს ემოციაა. თორე რო დააკვირდე, შეუძლებელია გიყვარდეს, მე გძულდეს, მე იმას ცემდე, ან რაღაცა დაუშავო ცხოვრებაში. გული ეს თავიდან ბოლომდე ემოციაა, რომელიც დასაძლევია ყველა ადამიანის ცხოვრებაში. კი, ყველაზე უცნაური რა გინახავს ქართულ სუფრაზე, ან რა მოგისმენია? თი კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ აი დიდი მარაზმია ჩემთვის ქართული სუფრა. საერთოდ არ შემიძლია არ დომა, არც მოსმენა. და რატო უჩდება თქვათ ახალგაზრდა ადამიანებს, რომ 6-7 საათი ისხდნენ სუფრასთან? ისი ბრალია ეს. იცი, მანდა მე ჩემი დაკვირვება მაქვს რა. აი რას მივხვდი იცი? აზროვნებისკენ მიდრეკილი ახალგაზრდები სუფრაზე ვერ ჩერდებიან, გამორიცხულია. ის ვისაც კვლავ ეზარება აზროვნება და უნდა ისევ იმ ჭაობში გააგრძელოს ცხოვრება, მათთვის ეს არის ჩვეულებრივი, ну, რა ვიცი, იმიტომაც ეძახიან ალბათ აკადემიას, ხო, ადრე მომისმენია ქართული სუფრის. ალბათ ეს მათთვის აკადემია. მან რეალისტებიან თითქოს რაღაცა, მან საკუთარ მამაკაცურობას წარმოაჩენენ, საკუთარ მჭერმეტყველებას ხშირად ბოდვას როგავს მეც არაფერს. ალბათ ამიტომ თვით რეალიზაციის საშუალებაა ჩემი აზრით არარეალიზებული ადამიანები. ეს ფსევდო პატრიოტიზმი მან დიბადება, როგორ ფიქრობ? ფსევდო პატრიოტიზმი ისე ტრიალებს ეს ფსევდო პატრიოტული სული ჩვენთან, რომ შეიძლება მანდაც იბადება, შეიძლება ქუჩაშიც იბადება, შეიძლება ეკლესიაშიც იბადება. ყველგან სადაც რეალობას აცილებული ადამიანი ყველგან აპელირებს რაღაც ამ ფსევდო რაღაც სისულელეებს. შენთვის რას ნიშნავს გამოთქვა კაცია და გუნება? ეს რაღაც გასაპრავებლად არის, ვფიქრები? არა, მე ვიტყოდი უბრალოდ ყველა ადამიანი ინდივიდია და მას ვერ მიუდგები შენი საზომით. ეს მეც ვთვლი ასე, იმიტომ რომ მე რო არ მომწონს ახლა თქვენი ან საუბარი ან თვალისფერი ან სიარული, ეს მხოლოდ მე არ მომწონს. მე ვარ ერთი ჩვეულებრივი სუბიექტური ადამიანი და მეტი არაფერი. პირველი მიგახსენდება სიტყვაზე გარყვნილი. და საერთოდ ტრასტიშნოს შენთვის გარყვნილი. აი სიტყვა გარყვნილზე მახსენდებიან აი რელიგიის წარმომადგენლები და პოლიტიკოსები. იმიტომ რომ თვლი რომ გარყვნილება ეს არის აი დიდი სიცრუე და დიდი სიყალბე. ან ჩემთვის პირადად სექსთან საერთოდ არ ასოცირდება გარყვნილება. აი გარყვნილებაა, როდესაც ადამიანებს ექსპლუატაციას უწევ, ადამიანებს ატყუებ, ადამიანებს მართავ და განვითარების საშუალებას არ აძლევ. კარგი, აი ამდენ ვიზე რა სიტყვა და ფროიდი მოკლედ. ცა. ფროიდი. ფროიდი არ ვიცი, მაგრამ მე ჩემ აზრს გეტყვი თუ გინდა. ეს პირველი მიხვდა, რომ ჩვენ სხვადასხვა სიტყვაში ვართ ძალიან პატივცემ, ნიჭიერი, მაგრამ იდეალისტი. სამწუხაროდ მეორეზე ვიტყოდი, რომ უზარმაზარი მასშტაბების, მაგრამ სიბნელე სამწუხაროდ საქართველოსთვის ძალიან მწუხარ, რომ ამ ადამიანს ბევრი შეეძლო. მესამეზე მაგ ყველაზე საინტერესო ისეთი კონტრასტული აზრი მიხვდეს, რომ ერთი შეხედვით გაუწონდა სწორებელი ჩამოუყალიბებელი ფსიქოტიპი. აი, რა ვქნა, რეალობას ვერ გაექცევი, ადამიანმა საფუძველი ჩაუყარა ქვეყანას. მესამე ალბათ ყველა, მეოთხე ალბათ ყველაზე ახლოა ჩემთან. სხვა ძალიან სიმპათიებიც მაქვს გიორგი მარგველაშვილის მიმართ, საკმაოდ მოაზროვნენ, სტაბილური და ისე თავისუფალი ადამიანი. მეხუთეზევით. აი ის მეხუთეს არც ნიჭია, არც იმის მასშტაბები აქვს, არც იმის დონის პოლიტიკოსი და არც ისეთი მოაზროვნე. ის მეხუთე არის ადამიანი, რომელსაც იცის ფული როგორი იშოვოს. ალბათ ესეც ნიჭია, მე არ ვიცი, მაგრამ ჩემთვის ჩემი სიმპათიების სამწუხაროდ ეგეთი ადამიანების მიმართ არ არის. კი ბატონო, კარგი. შემდეგ სტუმარს დაუტოვე რამე შეკითხვა. აი ძალიან მინდა რომ გულწრფელად თქვას, ოდესმე თუ ყოფილა ბედნიერი აი თავისი ცხოვრების მანძილზე. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი, წარმატებებს ვუსურვებ. მადლობა თქვენ.